მე ვარ გიორგი ცავა, უკვე ერთხელ გავიჭედე ლევჩი. მე ვარ გიორგი დონაძე, ვსწავლობ ფსიქოლოგიის ინსტიტუტში. მიყვარს მოგზაურობა, ხალხური ლიტერატურის კითხვა, როკი, ჯაზი და კლასიკა. წინა ლევჩი თავი მოვაწონე ალბათ აქტიურობით. იყო ეგრეთი თამაში იყო გახდაზე, არ ვიცი, რამდენად მოეწონა, მაგრამ ვიცი რომ ყველა მაყურებელმა აღნიშნა ეს და ეს მოეწონათ ალბათ. რატომ არ ვიცი. უფრო საინტერესო რაღაცებიც იყო ამის გარდა, ჩემი აზრით. ძალიან საყვარელი გოგო იყო ჩემი პარტნიორი. კარგად შევეწყვეთ და ეხა მაყურებელს თავი რით მოვაწონე, მე უკვე მაყურებლის გადასაწყვეტ იყო და ალბათ მოვეწონე და მიდამაც ამერჩი. არც წინაზე მქონდა ტაქტიკა დაგეგმილი და არც ეხლა უბრალოდ ვიქნები აქტიური. არ ვიჯდები ერთ ადგილას და მარტო არ ვისაუბრებ. რაღაც მოქმედებაშიც გამოიხატება ჩემი საუბარი. ეს ბეჭდია ორი ბეჭდი მეთქი გოგო. მეც მაგას მე ასე ეს. ასიზა უფრო გავიჭერეთ ბიჭი ორი. ისე ბიჭი. აროჩი რა რაც სახიობრივი ბიჭი გაქვს რა მეტი უდია ორიგინალი. არა არაფერი. არა მას. აჭმე დავიჭირე. არა მე ვერ ვჯდები. მე სულ მოძრაობ და მოძრაობაში. აი აბა მოძრაობა და მოძრაობა შემოქერგო. აბოე რა მუსიკას უსმენ შენ? ხო, ყველაფერს მძიმე როკის და რეპის გარდა, ნო. მძიმე როკს ასეც ახი. ჰარდ როკი მძიმეა შენ Queen-ს უსმენ. Queen-ი, ვაუ, ძალიან მაგარია. ძალიან და მიყვარს, ბევრი მიყვარს, Barry White-ი მიყვარს, Whitney Houston-ი მიყვარს, ბევრი მიყვარს. ქართველებიდან 33 მიყვარს. ვაუ, მაგარია, მეს მიყვარს. ბევრი მევასება რა. რა ხდება თბილისში დღეს ჩამოვედი და ეგრევე ჩამოვედი, თორე ლიფტში გავარდხე. მედი, ყველაფერი მედისწერაა. აუ ბანაკში ცი რა მაგარი, მაგარი დიჟენი, მაგარი გართობა, იმენა ძა რა. სასტავთ ერთად იყავით თუ ის? ხო, ზვაგაცებთან ერთად. ხუთი ზვაგაცი თან სულ ყველა ერთ რაზმში. არჩი მაგარი გაჯაზება და იმენა აუ ჭკუაზე აღარა ხარა და მაგარი გართობა ძალიან. ვიშველეთ, ხო და დღეს ჩამოვედი და ხო ხედავ, აი რაც დამემართა რა. შენთან ერთად აგებდი ვარ ლიფტში, კაცშვილი არა პატრონ. მაგარია რა, გუშინ კავე ბოლო დღე იყო რა, გუშინა კავეინი გქონდა, აუ გავიმარჯვეთ და რაღაც. კავეინი ისი. ანუ დაგუნდია ეს რაღაც. ვაი. არა, კავეინი კი არა, ისეთ პონჩი და ყველა მაზმებად. ბანაკში ხომეთ ვერ მივხვდი. ხო, ბანაკში, არა, ისეთ ჩვენ გვაქვს გუნდი უნივერსიტეტის სახელმწიფო. თესეუს გუნდში ვართ, ვაიქვია ჩვენ გუნდს. ამ საზაფხულო ჩემპიონატზე პაბედასთან წავაგეთ. ეხლა საშემოდგომოზე გავალ. არ ვიცი რა ხმა მაგ ჩახლეთში რა 10 დღეა რაზმი მეორე სახელი ავანგარდი და ავი დევიზი გაუსწროს დროს და რა ვიცი მე მაგარია რა კაი გართობა მაგარია მიშა რა კაი დასვენებებს შუქნის ხალხს ეხლა მიგდო რა ბუჩქი არა ბუჩქი არ გამოგხდა უბრალოდ ედეთ გეუნეო მაგას შვილის გაშვებსული აღარ გიშდება აი შვილის გაშვები შენ თუ არაფერი გინდა არავინ მოგახტება არა ხო ეგ ბიჟები კი არის რა უნდა ეგრია ყოველთვის ეგრია შენსაც სწავლობ მე ვსწავლობ ფსიქოლოგიის ინსტიტუტში მონასტერში მივდივარ ხოლმე რაღაც ბანაკი არ არის მაგრამ იქაც რაღაც ის გვაქვს კარავი გვაქვს ხოლმე რაღაც ლოცულობ დილას აღამოს შემდეგ რაღაც ვაჯასა თავს ქვია და რაღაც ლოცულობ და მე არა ვაჯასა ის არ ქვია ყინაზე გადავდივარ ისეთ ჩვენ პონჩას მე შენ პონჩი რა მე უცებ მივიფიქრე რომ მეთქი ჯერ ლოცულობს და არა დისკოტეკა გაჯაზება ამე გეუბნები საერთოდ ის რა ისეთ პონჩი გაჯაზება ხოლმე ხა მონასტერში მაგრამ არ მივდივარ რა დავანგრე ნუ იტვირთები რა ძალიან მაგარი ბუნება 1 საათია საოლის სოფლიდან რა განმარტოვებული არის რა ძალიან ეს არის ხაშმირის კახეთისკენ აი ძალიან მაგარია ხო კახეთი ვაფშე და მაგარია აი იმერეთი ჯობია იმერეთი ჩემ ბაღდათი მაინც მაგარია ბაღდათი აი სადავ ხარ იმენა თბილისელი ხარ თბილისელი ხო
წარმოშობით ქართველი ვარ. ოდე იმას იწერება ფორუმზე რა. ეხლა ეს ლიფტიორი მე დაიწყება შახტიორია და მე ღმერთმაც რა დაიწყება. ყველა თავის პონჩიკა მე ახლა რო გითხრა რომ ერთი და იგივეს ხო მართლა ვერ მოვუსმენ რომ აი მაგალითად მე ვთქვა რომ მიყვარს ფრედი მერკურის და ქუინის ყველა სიმღერა არ მიყვარს და ვერ მოვუსმენ ყველა მიყვარს რაღაცა გამორჩეულად მომწონს რაღაცა მიყვარს თქვა კიდე და გიждდებია მომწონს რაღაცა მომწონს არ მომწონს რაღაცა რა მიყვარს მომწონს ნიაზას 33-ას აია გალაქტიონი მომწონს ეს რა ქვია დრო-დროზე გალაქტიონის კაია მომწონს ქათამაძის იები დრო-დროზე ჩქარა მიკროდა არის ფესტივალი იყო ესეთი ჩარკვიანის ის იყო ეს ყველა ერთადერთი სიმღერა მიყვარდა ჩარკვიანის აი ყველა სიმღერა მიყვარს ძალიან ძალიან ყველა არ მიყვარს მართლა არ მიყვარს ყველა ორგანიზაცია აი მოდია შენაფრენის და შენაფრენი იცი და იყო შენაფრენი აი შენაფრენი იყო აი სენსაცია გაიქცა მე მომწონდა ჩარკვიანის ერთადერთი მე ისეთი დავჭები თუ გამიზეს დროიოლად ვისაჩვევი როგორც ის გეუნების შენ აფრენი იყოს პოლიტიკოსებს მიუძნად და ტიპი ხო აი მე მართლა ვფიქრობდი ისინი ამართლა აფრენდინო და ტიპი გაიქცა რა გააცი მაგირას ფიქრობდი ეხლა მე არ მაინტერესებს ღმერთმა გაუმაჯოს მაგასაც და გაანათლოს ღმერთმა სადაც საკაცო ჩვენი საქმეა გარდაცვლილის რას ფიქრობდა და რას არ ფიქრობდა. არა, გარდაცვლილის ასე. ყოველ შემთხვევაში დატოვა ისეთი სიმღერა, რომ ყველა საზოგადოება სიმღერები და სიმღერები, მაგრამ ყველა შეიძლება ჩემთვის მისაღები არა, მაგრამ თითქმის საზოგადოების უმრავლესობას რაღაცა მოსწონს ჩარკვიანის შემოქმედებაში. რაღაცა კი რა ბევრი სიმღერა. ხო, მაგრამ მარტო მოგერალი ხარ, რო გითხრა ჩარკვიანზე. აი, აღარ ვახსენოთ რა. აი, მარტო მოგერალი არ იყო მაგას ვიტყვი უბრალოდ. ის იყო შემოქმედი ადამიანი. კი ბატონო, ხორთა გამოდის. ალბათ შენ გიყვარს ესე დაждები ხოლმე სურამის დაბულ ყელში გადაიღებ რაცხა რავი პასპორტს ეს წერე ლექსებს ან გიხულა რაღაცა და არ მიყვარს გითხრა ეს ქაოსია მაგიჟებს რა ეს არის ხმაური რა აიგე ანუ აი 7 და მე ხა მე ხوار გაგაწუხებ შენ აქ ხმაურო შენ არ მithქვია მე შენზე არ მიგულისხმია ეს ხა თუ გაწუხებ შეგიძლიათ გააღოთ კარები და მივცადე არ იღება არ ჭირდება დიპლომი? მოვადროთ, დაგჭირდები. თუ გეტყვი, შენ ამ საქმეს აკეთებ, დიპლომი გაქვს? არ გაქვს? ბაჭ მიბრძანდით. როგორ არ ჭირდება დიპლომი გეხმარები თორე. დიპლომი თუ არ გეკენა, განათლება თუ არ გეკენა და კაცი თუ არ იყავი ამ ქვეყანაზე, ჩემო არა, კაცი არის, დიპლომი განსაზღვრავს ეს ფორმალურად. აბა კაცი არ უნდა იყო? აშუაში, არა, ბიჭო კაცი დიპლომი თუ არ გეკენა, საერთოდ ვამბობ, ადამიანი თუ არ იყავი, განათლება თუ არ გეკენა, ადამიანი არა, დიპლომი თუ არა გაქვს? ბიჭო, საერთოდ ვამბობ, ზოგადად რომ ადამიანი თუ არ იყავი, კაცი თუ არ იყავი, განათლებული თუ არ იყავი, სწავლობ განათლებული, რა ყველაფერი აპონტია ეს, აბა დაჯექი აგერ იმასავე, რა ქვია, მიუჯექი ვაგზალზე ქურთებს გვერდით და ა მე გამიქი, დიპლომს რომ მიახტი, მე ვთქვი, დიპლომი არ განსაზღვრავს არაფერს. ეს ფორმალური მხარეა უბრალოდ, თორე დიპლომი ბევრ რამეს განსაზღვრავს. ფორმალურ მხარეს განსაზღვრავს. არა, ვითარ შემთხვევაში. ფორმალურ მხარეს განსაზღვრავს, თორე პოეტს რა თუნდა დიპლომი? შენ რაღაც სხვა ზროვნება. პოეტს რა თუნდა დიპლომი, ჰა? პოეტს არ შეჭირდება ისედაც აფრენ. ისედაც აფრენ. აი თოთი სავიღო. ჟურნალისტები, აი ძალიან ბევრს არ აქვს დიპლომი. ტელერადიო. აუ უდამიწყია დიპლომი და აუ მე თუ არა აქვს დიპლომი. არაფერი აუნო. თემა შეუცვალ. თუ არა აქვს დიპლომი? დავიღა. მე ეკნება. ზო. აუ, ეს რამდენიო 50,000 მომბაგები და ჩვენ. აზე ხარ. მოიგებთო, იყიდე ბილეთი და მოიგე. ითამაშე და მოიგე. რა ლოტო ეს, ტებელოტო. ასოსდამეში 3 წლის იუბილე. ყოველ მოგებულს ჯეკპოტი 50,000. შენ რომ მოიგო ასიზავდი მაგალითად 50,000 მოგიგო. 50,000 რო მოგიგო ასიზავდი? ხო. ასიზავდი და აი ვაში 50,000 ლარი თუ დოლარი გაგაჩნდა. რა ვიცი, მე მგონი ლარი არის. ხო, კაი. ჩვენი ელორიო ვალიუ. 50,000 ლარი რომ მქონდეს აი რაღაცას ვიზამდი რა. ხო, მე რა. იტოქსი პირველ რიგში იმნაირ რაღაცას ვიზამდი რომ რაღაცა ეს ფული მებრუნებინა რაღაც. ხო. ესე უპრაგონოთ არ გავხარჯავდი რა. დაღესტანს გადავდებდი და დაღესტანს წავიდები ტიბეტში. და მე წავიდოდი სხვა ქვეყნებში. რავი, ტიბეტი არის ძალიან მაგარი ადგილი.
მოგზაურობა მე ძალიან მიყვარს, ჩემო კარგო და ჩემო თურფან, მაგრამ ეს ფული არ ჯერა აქ უნდა მოითაბო ხელი და ხო და შემდეგ უნდა იმოგზაურო და კერო არაფერი გაბადია 150,000 მოიგე ტიბეტში გაიქცევი სამოგზაუროდ მაშინ არ შეიძლება არ დავდებდი ფულს 50,000 არ დავხარჯავ თლიანად ეგეთი ეგე დებილი წახ ხო რა მე დამავიდე ეს თქმა მომივარდა შეიძლება არ ხმარობ ხოლმე მაგ სიტყვას გოგო ბიჭო ეს არის ჟასმინი ერთ ეგ არ ვიცი რა არის აი მე ჟასმინია შეიძლება გარკვეული ბიჭი ხარ ამ რაღაც სუნებში, ყნოსებში, ჟასმინებში, ვარდებში და ფურცლებში მითხრეს თორე არ ვიცი მაღაზიაში რომ ფუ რა არ ფუ ამის სუნში ოთახში როგორ იცი აი ოთახში ძილის წინ არ მომეთებ ხოლმე აბა აუ ბუდისტი ხარ ბუდისტი არა ბუდისტი არა ქრისტიანი ბუდიზმი მომწონს რა მომწონს რელიგია გაკლია შვილო გაკლია რათა კაცო რათა კერა გაკლია შენ ბიძია ასიზო ვერ ხარ შენ მატოს მე რა პატრიოტობაზე და კაცი თავს და იგი ბუდისტი მომწონს რელიგია გიჟი არა ჰა რა სიტყვით ახლა თქვენ გამაგონეთ სათხართ კაცი შვილი შველელი არ არის მიშტვარე ავოლე გამიგე კარები ბიჭო არ შობიან არაო იჩეკიო მანდო ჰა აი ზედი ლამაზი ნაზიბროლა ბიჭი მყავს აგერ ბიჭი ბუდისტი მოწონს რელიგია ეს ხურს გაიკვეხე ეგ რა ყურში არა ეს დაიჭირო რა რა გინდა ეს უკვე სადაც გინდა იქ გაიკვეხე ყურ გინდა აი პატრიოტები მომიკითხე მომიკითხე პატრიოტები მომიკითხე ლიდერები მე ვენაც სვალე მაგეს მე დავაი კარგად ტინ კრეიზი პროგრესის მონოსმენი გარ we are champions ბრავო მე ფიქრობ შეასწავლა მიაყენა ფრედი მერკურს და Queen my friend ძალიან მაგარი აი კარგად გააკეთა ვაი როცა ლეგენდა აკეთებს მაგას მაგის ფიქრება არ აქვს შევა აკეთო აი აქ ვარ აი აი ესე ჩაგრავო ხალხნო რა მესაუბრე რაღაცა რა გავიგე რა შენ ჩაგრავ ძმა მე ჩემთვის ძმა ჩაგრავ არა ბიჭო ეს თეთია გავიგე ბანაკი მოგეწონა მეც კი გეთახმები რომ მართლა კარგია მაგრამ აუ შენი მამა დღეში ლიფჩი სულ მე რა ლიფჩი ვარ მითომაც ვერ ხობი რა ვქნა მოიწინე ხოდა მოიწენდია შენ თავზე იმოშვიდე მოდი რა ერთად ვისაუბროთ რა რაღაცა საინტერესო თემა შემოაგდე, ანუ შემოაგდე და ვისაუბროთ რა. ბანაკი კარგია, მეც მომწონს. გავიგეთ. მაგრამ ხუთაჯერ უნდა თქვა დაატრიალე იმენ. ხუთაჯერ მეჯერაც გამიხარდება იმდენჯერ ვიტყვი რა. არ გამიტყდება, მაგრამ უბრალოდ იმდენჯერაც ვიტყვი. აი დავჯდები და აგერ მოედანი და აგერ ბურთი. აბიჯე თუ გინდა დაჯექი, კაც თუ გინდა ადექი. მითხარი მე რაც გინდა და მეც მოგისმენ. მე რომ მარტო მორომისმენ. მე რა თქვი რა მაგის. არ მაგდები ხო აი ეხლა არ მაგდებინებ ხო თქვი გისმენ ხო რამე თემა შემოაგდე და ვისაუბროთ ამ თემა ვირჩით რამე ისეთი თემა შენ შემოაგდეო აი შემოაგდებო კარგი ხო გისმენ კარგი ხო რა ვის ძალიან კამათობთ ხომ რა თემაზე ხო ამიტომ შენთან ერთად გამოვა ეს კამათი აი ეს თანამედროვე აი ახალგაზრდობას რას ფიქრობ შენ აი ეს გოგჩო ბიჭების ურთიერთობაზე რა ის სიყვარულში კი მეგობრობაში ეგ და საერთოდ მე ვც ვიტყვი რომ გოგოს და ბიჭის მეგობრობა არის მეც ვიტყვი არის დასაჩევი არსებობს და არსებობს ნუ გააშნეს არ შეიძლება არა გაურიცხული გადაიზარდოს სიყვარულში შეიძლება ყველაფერი ხდება შვენიერი თანამედროვე გოგოები და გოგჩვები და ბიგჩვები ანუ შენ გოგოები და ბიჭები უმრავლესობა მოგწონს გადასარევი მე მომწონს ეხა გამონაკლისები ხო მათო საქართველოში კარა ყველგანაა ჩემო კარგო ხო კი გოგოებისაც და ბიჭებისაც უმრავლესობა საქართველოს ძირითადად კი არის რაღაცა ცოტა ჩვენზე
ადრე გაიგეს სხვა ყველაფერი და დანარჩენი, მაგრამ მაინც არც მე არ ვარ ეხლა მიხოძუებო 19 წლის ვარ, მეც დაახლოებით მაგასაკში შევდივარ, რომ თანამედროვე ქართველი ახალგაზრდა. არა, თანამედროვე უნდა იყო, მით თქვა რომ არ უნდა იყო. ანუ მე გემეს შენ ვიცი რასაც ყოფილი, რაღაცა ხურებო, რომ გადადის ეს რაღაც განსაკუთრებით 15 წლის, 14 წლის ბავშვებზე, გადატეხის ასაკის. არა, გინდათ ჩვენ ხელებზე ავიღოთ როგორ იქცევია. გადასარევად. გადასარევად. აი ბანაკში მაგალითად გოგოები ძალიან ნორმალური, მეგობრულები, კარგები და თავშეკავებულები. თუ იმეს რამე უნდა, ყოველთვის არსებობს მაგის ადგილი და გამონაკლისით ხო თქვი, ერთხელ კიდე ყველგან არის. შეიძლება 400 კაცი ერთი გამოერიოს. ხო, ეგ ხდება. 399 კაია. კარგი არის. ანუ ეს ბანაკში მოხდეს ყველაფერს, აი. გარეთაც ეგრეა. გარეთაც ეგრეა. კარგი ბატონო. ჩემი აზრით ეგრეა. ცემ შენას პატივს, მაგრამ ბატონო, ეს არის ჩემი სუბიექტური აზრი. დიახ, მადლობთ. ეს ურთიერთობა თქვა ავიღოთ რაღაც სიყვარული რა. ყოველთვის სიყვარული გონეთ რა. რატო კეთდება ესეთი რაღაც? ყოველთვის აბსოლუტურად. ხო. ორი ადამიანი ერთმანეთთან რო დარჩება პირისპირ მარტო უცნობებით ლაპარაკობას სიყვარული. აი, დავანებოთ სიყვარული. არა, ვილაპარაკოთ თუ შენ ძალიან გინდა. არა, არ მინდა, არა, ბიჭო, უბრალოდ ამომიტივდი და ვილაპარაკოთ ბაზარი არ არის. ვილაპარაკოთ. ძალიან ბევრი მოგისმენ და შეიძლება ჩემი აზრიც გამოთქვა თუ საჭირო ჩავთვლი. გისმენ, მაგრამ ხო რა სიყვარული გონეთ რა იცი? რაღაც კაფეში დაპატიჟებენ, რაღაც ეგ ეწოდებული სასავი და ეგ არის სიყვარული. მორჩ, იმის იქით აღარ მის ურთიერთობა. და რატო ფიქრობ შეყვარებული არ ხავს? კი მყოლია, მაგრამ ეგეთ რაღაცა არ მოხდა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გოგოები არ გიყვარს ვაფშე? მე თუ მეყოლებ არ ბიჭო ხა ის არა ვარ. ქვია მას ფემინისტი არის ქალებს რო კაცები. გოგოები არ გიყვარს? კი, რას ქვია არ მიყვარს გოგოები რა. აბა ისე მელაპარაკები რა დაპატიჟებო რაცა. არა, ბიჭო, კაფეში დაპატიჟებას კარგია, კინოში დაპატიჟებას თეატრშიც, მაგრამ უბრალოდ ეს გონიათ მეთქი რა ამათ რა. გადანამამდი ხა. თან აუ, მაგარი კითხვა დამის. ამას კომენტარში ისე ლაპარაკობ, არა ხო? სტაბეჭილებას დაბაკარგინებ ძალიან კომენტარო დავტოვებ მაგას. ხალთაო, მაგარი კითხვა. ხალთა დაყოფი ხარ. გოგოს ის ქალიშვილი ხარ გენაცვალე? აი არ მნიშვნელობა ახლა ქალიშვილი. არ მნიშვნელობა ქალიშვილი. ჩვენ ვართ ვაჟიშვილები, ვიყვარს ქალიშვილები. ბაშენთვის ქალიშვილობას? გოგო ქალიშვილი იქნება თუ არა? რო არ იქნება ქალიშვილი რაფერაც მოვა და დარჩება ის დორიში გადახული. ვაუ, მაგარი. არა, უჟეშტა ვიმღერებს. თუ იცი რომ არ არის, ანუ მოიყვანთ თუ არა ქალიშვილი გოგოს. არა. ძალიან კარგი. არა, ჩემი ძოლი აუცილებლად იქნება ქალწოლა. რეათ მინდა ვინც ხას და იქნება შეცდა შეყარებული. რა შევიდა ცოლობას შეცდა რა ცოლობას გოგოს თუ არ უნდა არაფერი ცოლობას თავაზობდა ის მით ცოლობას თავაზობდა მაგრამ გოგოს დედავატირა სულ არ მოვიყო ვაფშე ზოლა რა ვიცი აბა ჩემს ერთ სიტყვას რო ვერწყე წყნარა და გაგებულა და ურთიერთ გაგებულა ქონდეს თუ გინდა შეყარებულსაც აი ზედ მე ხუბი და ყაღაი რო ქალსაჭირდება აი ქალი არც სახშემოსაშობია გენაცვალა არც სამყვანი ურთიერთობაში უნდა იყოს ქალი თუ მამაკაცი რას ფიქრობ მაგას ორივე მეც მაგას ფიქრობ ქალი და მამაკაცი ჩემო კარგად დღეს თანასწორ უფლებიანები არიან უნდა იყვნენ რაღაც მომენტში კაცი მაინც მაინც აზიატი ვარ მაინც და მაინც რავი მაინც პრივილეგიებით სარგებლობთ ჩვენ უფრო აი მეტი უფლებები გაგვაჩნია კანონი. კი, კანონით თანასწორებლად მეთანხმებ პატივსებ კანონს, მაგრამ ოჯახურ ამბავში უფლებები მეტი გვაქვს. ხო, ჩაგრო. და შენ არ ვიცი, მაგრამ მე ვიყავ ასე. არა, კი, კარგია, მე ვფიქრობ, რომ თანასწორი უნდა იყოს რა. არა, კი უნდა იყოს, მაგრამ მაგას გეუბნები, შენი არ ვიცი. ხო, გასაგებია, შენ ფიქრობ, რომ შენია გაქვს, მაგრამ მე პირადად ასე ვარ ხო რა. მამაკაცი და შეიძლება შენ ევროპეისკი ევროპეისკი არა, რატო ხო? ევროპა ისე როგორიცი, ყველაფერი გადმოაყალწილო, და დასახდება ის. იმას იღებენ აქეთ. რას იღებენ კაცო? ჰა? რას იღებენ? რაც არ ხდება რა ევროპაში. ეს გარკვეულობა. სად არის გარკვეულობა? ზედმეტი შიშიშულე. რა? ზედმეტი რაღაც ძალადობა, ეს არ ხდება ევროპაში. აქ სად ხდება? აქ სად ხდება?
წელს არ უყურებ ხოლმე? რას? ტელევიზორს ქუჩაში არ დადიხარ? რა ხდება? ჰა? არ გინახი ახლა გოგო და შეყარებულები რომ გიანა ჩახეთებულებ და კონცნალ ერთ. არ მაგაზი არ მაქვს, მithქვა ეგ მიგულისხმე. აბა რა გინახი აქვს თბილისთან გინახი ძალადობა და სიში. ძალადობა? ხო ძალიან. რუსთაველზე არ გაგივლია? მერე? ყოველ ამჯერ ჩხუბი არის, ძალადობა არ არის? აუ შენ. აჰა. ებირო იქ 10 ხარ და ელვა ვინც ხარ და რაცა მოგივი. არა ბიჭო მოგივა. მაიმე ძალადამატანებს და ოპერის ბაღში გამლახეს. არა ბიჭო გაგლახავ ვინ არ გალახულა მეც გალახულა ყველა გალახულა მაგრამ გალახული იქნება რა იქნება ხო პასრო ილაპარაკე დაგიჟეშთან გვერდებს რა ის რა სიზავი ხო ყველა შენარი ვერ იქნება გიო არა მე სხვანაირი ვარ შენ სხვანაირი არა თუ მე დამიჟეში გავარ ეგ სხვანაირი ვარ არა მე სხვანაირი ვარ შენ სხვანაირი ძმაო შენ თქვი ხო ეგრე შენ სხვა ტიპი ხარ შენი გაგება გაქვს მე ჩემი გაგება მაქვს რა ყველას თავის გაგებაში გამომარჯეს აა იასნია ყველას თავის გაგებით ატაროს ღმერთმა აუ მაგარი გამიცოდა იტალიამ რომ მოიგო გერმანია გადატოვა სახში იტალია რომ მოიგო მაგარი ეს გერმანი მეგონა შეხვდებოდა საფრანგეთს იტალია ფინალი იქნებოდა იტალია გერმანია იტალია მაგარია ვინ არ ჩაიხალა საფრანგეთი იტალია და ეხა თამაშობს პორტუგალია საფრანგეთი და ფინალშია იტალია რა ფინალშია იტალია ხო გასაგებია ხო საფრანგეთი შეხვდება საფრანგეთი შეხვდება პორტუგალია საფრანგეთი რა პორტუგალიასაც ბრაზილიას მოუგო იტალია იმენა მაგარია ბრაზილია დელ პიერო ბოლოს გააკეთა ჩემ ბოლო 2 წუთსა ბოლო 2 წუთსა შეერდო 2 გოლი ბრაზილიას მოეშვა გაი გეიმი იფიქრა რა პასი გაჩნდა ეცი მაგარი ვარ და მოეშვა რა ნაირები სამზე მეზოდალებად იქვე შმაკათი ხცელი რა იცი შენ ვიცი ჩაუჯდეთ ერთხელ და ნახოთ შენ მე დამათრობ არა დათრომაზე რატო არა მე დამათრობ არა შენ ვერ დაგათრომ არა რამდენს არ ვიცი რამდენს რა სვავ რა რამდენს არ ვიცი არ დამიცი შენ სამჭი გაგვინოს დალე და ჰაიდა პლანო ნახოთ რავი ერთხელ დაუთქვათ დღე რო გავალ აქედან კი ბატონო რა ბაზარ ნუ დალეოში არავის არ მეჯიბრებ უბრალოდ რავი სვავ რა ნორმალურია სამჭიკეში მართლა არ ვითხრობი არ მოგატყუილებ არითრობი სადაური ხარ აქ საცხოვრო უბნელი ხარ უბნელი ვარ გავაიასნოთ არა ვაკელი ვაჰა ვეიკელიტო ა შენ რა უბნელი ხარ დიღმის მასი ვაუ დიღმის მასი თუ შეერთი ხარ ვეიკელი ხარ ბიტოვაი ჩვენ ვერ ქაჩა ყავა და რაღაცა ჩვენ მარტო ყავაზე არა ვართ ხო გულიც მიყვარს და ლუდიც და ვაკელები მე ნახდი ვაკელები სხვანაირი ხალხი არიან და ნახდი თბილისელია ჩამოსულები აფუჭებენ სიტუაციას როგორ გითხრა არა ჩამოსულებს არიან ჩამოსულებს არიან მე ჩამოსული ვარ მაგრამ ხო გასაგები შეგო თბილისელად თავს არა ვთქვი თბილისელად თავს აბა ჩამოსულები რატო ბაღდათელი ვარ მე ბაღდათში დაბადებული გასაგები დამშალდა ჩამოსულობ ეხლა ამჟამად კარგი რაღაცა აღნიშნე რომ ჩამოსულები მაგრამ იმ ჩამოსულებშიც არიან კარგი არა კარგები ყველგან არიან ჩამოსულებშიც არიან კარგები მაგრამ უმრაჰო კი გეთახმებ თუ არა მას ქალაქლებშიც არიან კარგები და სულ ვაკელებში ვაკელებშიც და ყველგან ყველა უმოდი ყველგან კაი და ეს რო აი ვაკეში ეგეთი ყავა და რაღაც არ ვარ ძმაო ეგეთი რა მინდა გითხრა არა ხარ ტაკოი არა ჩვეულებრივი ადამიანი აუ რატო ყავისაში გეტყვი რომ რავი ვაკელები არ ზიან ხოლმე უმრავლესობა აბა საძიან არა საძიან არ ვიცი მაგრამ ყავის სახში ვაკელები არ ზიან აი 80% ვაკელი არ არის ხოლმე იქ სხვა უბნელები არიან ხოლმე და მე აბრალები ხოლმე რომ ვაკელი შემდა ყავის სახშიო და მაგარ ჯეშკობდაო რა აში რიგია რაღაც რიგია და როგორ იქცევი რა ანუ აღარ მიდის ეს რიგი აიგე ხო გავა აგერ ვიცი რიგში ხო შებრუნდა შენ დამიდე იცი ხო მე გავარ რიგში და როგორ ვიქცევი რიგში ხო გამიშვის შენ გამიში ბიჭო სად ჩემი რიგია კაი ეგ ასე ვიქცევი რა მაგრამ ოჩავს მაო ოჩ არა მე გრაი ეგ ისეთი მარტივი იყო რა გაწყვეტილი რა ესე ვიქცე და წავედი და გაწყვეტა აბა დავდგები და უყარაულებს არ უყარაულ ამის აი ქცევა როგორ იქცევი როგორ ისე
გამოხატავ როგორ ხა ეგრე არ გამოხატავ რეალობაში ვერ გამოხატავ რეალობაში რა გამოხატავ შენ აიცის მო დამაგანე რიგში რეალობაში ამოვაცხე მაგენ აუც ხოჩ აი რიგი არა გამიშვით კაი გულახსნილად თქვა წინა პარტნიორი უფრო ჯობდა იმაში რომ ამყვა უფრო და ერთს მან იმასაც ქონდა რაღაც თავის გამოჩენის და მე ეს იჯდა თავისთვის ყნარად იმართალია რაღაცებზე მეშობად მაგრამ უნდა ქონოდა მის ჟილკა ამასაც რომ მეც რაღაცა რა გაეკეთებია თვითონაც ნუ ჩემ ხასიათთან და ჩემ აზრებთან შორსა ეს ადამიანი კი კაი ადამიანია პატივსა მის აზრებს და მის საქციელს მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემგან ეს ადამიანი შორსაა და ამიტომ დადებითად ვერ შევაფასებ ჩემი გადმოსახედიდან ისე თავის გზაზე ღმერთმა გამომარჯოს. წინასგან განსხვავებით ეს პარტნიორი იყო უფრო ენერგიული და იყო ბანაკში და რაღაც ძალიან ენერგიებზე იყო და რაღაც საკუთარ თავზე იმაშვებოდა. აქცენტი იყო საკუთარ თავზე და არა რაღაც ორივეს ერთად გვექნა რაღაცები. კი რაღაც საერთო რაღაცებიც იყო, მაგრამ უფრო რაღაც საერთო თავი და რაღაც აი თითქოს გამოეთი გავიდა ჩემგან. არ შევაფასებ არანაირად, წინასწარ პროგნოზს არ გავაკეთებ, მე წინასწარ თქვი პირველ რიგშიც რომ ამას გადაწყვიტავს ხალხი. შანსები არ ვიცი რამდენი მაქვს, მაგრამ ჩემი შესაძლებლობების ნახევარით ვერ გავაკეთე აქ წინასთან განსხვავებით.